კიდე გამარჯობა ჩემო კარგებო. დამატებით მინდა მოგაწოდოთ მნიშვნელოვანი ინფორმაცია, ვინც საქართველოში ქართველი ერის უსაფრთხოების საკითხთან დაკავშირებით გულგრილი არ არის. Მინდა გითხრათ, რომ ახალაიების სისხლის მსმელი ახალაიების დაჯგუფებამ ბუდაპეშტიდან უკვე შეესადა თანხების გადმოგზავნას საქართველოში არეულობის მიზნით. რა თქმა უნდა, ეს არ კეთება მათ მიერ ქვეყნის აღმშენებლობის გულისთვის და ისინი ეძებენ პირს, იმიტომ რომ ვერ მოახერხეს პირველ ეტაპზე ეს 40,000 ამერიკული დოლარი მათი წილი გადმოგზავნონ იმ უბედურების საქმეში, რაც ჩანაფიქრი აქვთ ამ ნაზირლებს. ეძებენ პირს, რომელიც განახორციელებს ამ ტრანსაქციას და პლუს ამას მინდა გითხრათ გულახდილად, რომ არის 4 ადამიანი გამზადებული, ვიზეც ეს თანხა უნდა დაირიცხოს, რომ ნაკლებად იქნას ეჭვი მიტანილი ამხელა თანხის მოძრაობის ამ ქვეყნისთვის მეტად საჭირბოროტო საკითხზე. საჭირბოროტო როგორ? არავინ არ იფიქროს, რომ ქოცები მათზე უკეთესები არიან. უბრალოდ მათ უნდა შეუმჩნევლები დარჩნენ და ფიქრობენ, რომ 40,000-ის ერთი ხელში მიცემის ცუდი ვარიანტი იქნება და ამიტომ 4-ზე გაანაწილონ. ამისთვის სანდოპირებიც ყავთ. მე მათ სახელე გვარები ვიცი, მაგრამ იმ ნაძირლებს იქეთ როზიან ივანიშვილის დაცვის სამსახური, ვითომრო სპეცსამსახური დაირქვეს სახელად, მაგათ მუშაობას არ გაუადვილებ. არც ამ აქვს სურვილი, არავითარი ვიდმესთან კოლაბორაცია მქონდეს. მე თვითონ ვარ მათ მიერ დევნილი და გაუბედურებული. ამიტომ მე უბრალოდ გაწვდით თქვენ ინფორმაციას. დარჩენი ახლა, ვინც კოლაბორაციაში იმყოფებოდა ბიძინა ივანიშვილთან, ვინც ხელს აფარებდა ნაცებს, ვინც საშუალება მიცა ახალაიებს ერთ ძმას მშვენივრად გარიდებოდა ქართულ მართლმსაჯულებას, მეორე ძმას კიდე რაღაც უმნიშვნელო სასჯელები მოახდევიეს ის არაფრის გულისთვის. დღემდე ციხეში უნდა იყოს ეს, რომ კანონი და სამართალი იყოს. იმან გასცეს მერე ქართულ საზოგადოებას პასუხი, რატომ მოხდა სისხლის ყურა ქუჩაში და ესენი ემზადებიან სერიოზულად ამ ყველაფრისთვის. მე კიდე ერთხელ მოგიწოდებთ, რომ არ გაერიოთ ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის პირად ბრძოლებში. ეს არ არის ქვეყნისთვის ბრძოლა, ეს არ არის ქვეყნის თავისუფლების და დემოკრატიისთვის ბრძოლა, ეს არის ძალაუფლებისთვის ომი. და ეს 40,000 დოლარი არის გატანილი თავდაცვის სამინისტროდან და არის იმ ბიუჯეტის ერთი, როგორ ვთქვათ, ფრჩხილის ნაკუნეტი, რაც გაიტანეს მაშინ, როდესაც 2012 წელს ხელისუფლება გადააბარეს ქოცებს. 5 მილიონი ევრო იქნა გატანილი თავდაცვის სამინისტროდან ნაღდი ფული. და აი ეს ფული ბრუნდება ახლა არეულობისთვის და უბედურებისთვის. ოღონ ის ფული მთლიანად კი არ ბრუნდება. იმისი რაღაცა ანარეკლი და სარკული ვარიანტი. ასე რომ ეს ჯერ კუდის პატარა წვეტი არ არის და სად არის თავი დრაკონის დამარხული, ეშმაკმა იცის. ამიტომ მინდა გითხრათ კიდევ ერთხელ, ეს თანხები მოძრაობს, ცდელობა იმოძრაობს ბუდაპეშტიდან და თუნმე რა თქმა უნდა ამას ყურადღებას აქცევდა ან მიაქცევს, ან ექნებოდა ამაზე თავისი რეაგირება, როგორც სამართალდამცავს ან როგორც უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელს, მას უკვე წესით უნდა ჰქონდეს ინფორმაცია, ვინა ახალაიას დაჯგუფების წევრი, ყოფილი პროკურატურის, იუსტიციის თანამშრომლები, რომლებიც იფარავენ თავს თითქოს უკრაინული მანტიით დღეს, ლობირებენ ამ საქმეს და ესე არ გამოვა. მე ამ ყველაფერს განცხადების ფორმას იმიტომ ვაძლევ, რომ საზოგადოების და ქვეყნის უსაფრთხოებას ეხება ეს საკითხი თუ არა. ბიძინა ივანიშვილი არ მინახია წამხდარი, ერთხელ მაგის ყველაფერს არ გავკარი. აი ამის თქმა მინდოდა მე. და კიდე რა არის პრობლემა? ბიძინა ივანიშვილი და მისი შვილები არ გადაიხდიან, თუ რამე მოხდება ცუდი. გადაიხდის უბრალო ადამიანები. მე ვარ უბრალო ადამიანი, მოვდივარ უბრალო ოჯახიდან და მე გულს მტკივა უბრალო ქართველები და არავინ ეგრეთ წოდებული ბომონდის წარმომადგენელი რა, ხალიმ ბუდეში როდებს კვერცხს და ხან ამ ბუდეში როდებს კვერცხს. გმადლობთ ყურადღებისთვის, ჩემი საქმეი დავამთავრე. და რაც შეეხება იმ ტიპებს რა, რომლებიც მეუბნებიან საიდან აგაქვთ ინფორმაცია, დედი თქვენისა, თქვენ დედამოწყნულებო, ბოდიში ხომ არ მოგიხადოთ საერთოდ ცოცხალი რო გადავრჩი ამდენი თვალთვალის და თავდასხმის მერე? არიან ადამიანები, ვისაც შეტკივა გული ქვეყანაზე და რა თქმა უნდა ისინი არიან ჩემთან კონტაქტში და მე ვარ საზოგადოებასთან კონტაქტში. და ჩემ ძალას და საზოგადოებრივ გავლენას გამოვიყენებ ჩემი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის. წუხვა, რომ ამის გაკეთება ჩემი ქვეყნიდან არ შემიძლია, თორე ესეთი რაღაცების ლაპარაკი არ იქნებოდა საჭირო, ისინი ამდენი ხანი ციხეში იქნებოდნენ.
მადლობა.